Koalicija Zlieri Sakartvelos lideri Mamuka Khazaradze Sakartveloshi moghvaze antreprenerebs shekhvta mtavari gansakhveloli sakitqi akhlgazdar startaperebsa da biznesmenebtan sferoshi arsebuli gamozoebi iqo rogorc Mamuka Khazaradze maghrishna Zlieri Sakartvelos formula Sakartvelo gaxtes innovatsiebisa da teknologiebis tsentri da kheli sheuqon startaperebs amastan ertad gaertenebis lideri ambobs rom Zlieri Sakartvelos aqs gigma rogor unda ganavitaros aghdishnuli sfera დღეს ჩვენ ხვდებით საქართველოში მოღვაწე ენტერპრენერებს, სტარტაპერებს, ადამიანები, რომლებიც შეიძლება ითქვას არაფრისგან იდეაზე დაფუძნებით ქმნიან საწარმოებს, ქმნიან კომპანიებს, ასახვევენ ადამიანებს და გადიან ჩვენი ქვეყნის საზღვრებს გარეთ. ჩვენი ძლიერი საქართველოს ფორმულა არის, რომ საქართველო გახდეს ინოვაციების ცენტრი, ტექნოლოგიების ცენტრი, IT ტექნოლოგიების და რაც შეიძლება ხელი შეუწყოთ აი ეს ახალგაზრდებს იმისათვის, რომ პირდაპირ თქვა ისინი არიან პრაქტიკულად სამუშაო ადგილების შექმნელები, ბიუჯეტის შემავსებლები და რაც ყველაზე მთავარია პროგრესის მომტანები.